გეუბნებოდა? ვერ გვეუბნებოდა. ანუ ისე დღეს გითხრა, ხო? ესე იგი შეიცვალა ხო სიტუაცია? ხო შეიძლება და მათ მაგრამ ხვალინდელი დღის იმედი არა მაქვს. როგორ არ გაქვს? ხვალ რა იქნება? პატრიარქის იმედი გაქვს? მაქვს, მე არ მობიშავ. ადამიანის თხოვნა არის, ხალხო. ერთმანეთი დავამშვიდოთ. ყველას ვთხოვთ პატრიარქ უმორჩილესად. სიმშვიდე. პრეზიდენტმა სცემა, იცით თქვენ? საიდან ეს ჭორი, საიდან? ვინ გითხრა, ვინ მოგიტანა ეს აზრი რომ პატრიარქი ვინმე მცემაო? საიდან ავრცელებ ამას? აბა რო გითხრა და როცა არის რატომ ამბობ ამას ისმენს? ნეტავი მართალი რას ქვია პატრიარქი? კაცო, თქვენ შიგნით იყავით დღეს? ზე მინდა რომ მამაო, მე იცი რამჯერ ეს იმ წამს კიდე ეს არც მიხეილ სააკაშვილს არ ეცოდინებოდა, ამ მდგომარეობამდე არ მივიდოდა ეს. მიტოვათ ამ დღეში, მაგ როგორ ქალბატონო პატრიარქი იქნება ესე. რაღაცა რაღაცას ამბობდნენ. დაასტოპე და მერე გაუშვე. ეგეთი დადის ხმები. უკაცრავად რა მოხდა, ანუ რა მერე ორ-ორი ჯიპი დაადგათ და ნუ იღებ რათა მაგას. მიხეილ სააკაშვილსაც არ ეცოდინებოდა ეს მდგომარეობა. არა, თვითონ რა პრეტენზია ქონდათ თქვენთან, მოითფინეთ რო გეუბნებოდათ რა. მოგვიწოდეს მამაოა და მოგვიწოდეს მოთფინების. და თქვენ ითფენთ მეტი რა უნდა ქნათ? ვითფენთ. ხო, არ ვიცი და ყვირო და წეღან მე არ ვიცი მამაოს ყვირილი შეიძლება თუ არა რა. ეხლა მაგათი ყვირილი ღა გვაკლია ხა დღეს. გადაინახა. იმიტომ რომ ეგეც მოგზავნილია ერთ-ერთი ეტყობა. ხო და თუ განიკითხავთ ხალხო, ისედაც გვეყოფა რა ცოდვა გვაქვს ისე. ნადებები.